მოგესალმებით პატრონო ტელემაყურებლებო. დღეს თქვენს წინაშე სპორტული ტოქ-შოუ 45 წუთი ალე კოკაკაურიძესთან მორიგ გადაცემა. ტელეკომპანია არგოს ეთერში მოუწვიეს სტუმარი, რომელიც მე ვფიქრობ თითოეული ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან ძვირფასი და საინტერესო ადამიანი გახლავთ. ის თამაშობს ჭადრაკს, არის ესტაფონში ჭადრაკს ერთ-ერთი მთავარი მეოხი, ასე ვთქვა, და ამავდროულად ზრუნავს ჩვენს ჯანმრთელობაზე ცნობილი ექიმი ბატონი თამაზაბესაძე. მოხარული ვარ, რომ ჩვენმაც მასვლისო. უახლოესი დროის განმავლობაში ჩვენ ზესტაფონში მიმდინარე საჭადრაკო სიახლეებზე, მსოფლიო საჭადრაკო ამბებზე ვისაუბრებთ. მე ფიქრობთ, არ მოვიწყებთ და ეხლა როა გადავიდეთ გადაცემის მთავარ ნაწილზე. მინდა მადლობა უთხრა ჩვენს სტუდიაში მობზანებისთვის, რადგან ნახა დრო ამ გადატვირთული გრაფიკის დროს. მადლობა თამაზ, მე მინდა მოგესალმოთ, მადლობა გესალმებით ყოველისა ჩვენი გადაცემაში მონაწილეობისთვის, იმ გადატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე მეტადრე, რომელიც თქვენ გაქვთ. და პირველი შეკითხვა მექნება ასეთი, აი ზესტაფონის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი იბრძანდებით, სანამ კონკრეტულები ვიტყოდეთ, ჯერ ზოგადად რა შეგვიძლია ვთქვათ, როგორ ვითარდება სპორტის ეს სახეობა ჩვენ კალაქში, რამდენად ბრძანდებით კმაყოფილი პროექტებზეც, მე თანდათან ვიტყვით, ვარ ჯერობა ზოგად ჭრილში განვიხილოთ, რისი თქმა შეგვიძლია და მე კონკრეტიკითაც მივყვეთ ნელ-ნელა. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი მადლობა ამ ტელეკომპანიას, რომელიც ფართედ აშუქებს ხოლმე ჩვენს ღონისძიებებს, რომლებიც წლებია ტარდება ზესტაფონში. რაც შეეხება ჭადრაკს, ჭადრაკი ალბათ მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სპორტია, შეიძლება მარტო სპორტიც არ არის, ამაზე დიდი დავა არის, სპორტია, ხელოვნება, მეცნიერება და ასე შემდეგ. მე ვიტყოდი, რომ ეს მათი სინთეზია და მილიონობით ალბათ შეიძლება ფეხბურთზე ნაკლები გულშემატკივარი არ აყავს. მსოფლიო დონეზე ჭადრაკში ალბათ საქართველოს თავისი სიტყვა ყოველთვის ჰქონდა და დღესაც აქვს. ჭადრაკის ფედერაცია ზესტაფონში 2011 წელს დავაფუძნეთ, მაგრამ მანამდე ყოველთვის იყო ზესტაფონში საჭადრაკო ცხოვრება. მოგეხსენებათ, ზესტაფონი ტექნიკური ინტელიგენციის სიმრავლით გამოირჩეოდა ყოველთვის, რომელთა შორის ჭადრაკი ყოველთვის დიდი პოპულარობით სარგებლობდა. ამათ შორის იყო ფეროს ინტელიგენცია, გაბელების და ასე შემდეგ, და ძალიან ცნობილი მოჭადრაკეებიც იყვნენ ზესტაფონის კი არა საქართველოს მასშტაბით. ახლა ამათ ჩამოთვლა შორსა გვიყვანს, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი, რომ იყო საუბნო ჭადრაკი, იყო ქუჩის ჭადრაკი. აი დღეს რო შევხედოთ, ყველა უბანში ზიან თამაშობენ ნარდს, დომინოს და ასე შემდეგ. მაგრამ ჩემს ბავშვობაში, აი ჩემ უბანში, მე საყავრიელი გახდავარ და საყავრიაში გავიზარდე, აი გაგიგვირდებათ და ძირითადად მამაკაცები ჭადრაკს თამაშობდნენ. ორი იჯდა, დანარჩენები თავზე ადგენ, იყო გარჩევა და ეს, და იქვისავლე ჭადრაკის თამაში. ძალიან პოპულარული იყო ჭადრაკი ჩემ ბავშვობიდან მოყოლებული, მაგრამ განსაკუთრებული პოპულარობა ალბათ მოიპოვა მას მერე, რაც ზესტაფონში სათავეში ჩაუდგა ბატონი ჯემალ მახათაძე ჭადრაკის საჭადრაკო კლუბს. მე მახსენდება ის ატმოსფერო, რაც მის მიერ შექმნილ და არსებულ საჭადრაკო კლუბში იყო. ბავშვობიდან თამაშობდი ხოლმე კორიფეებთან, როგორც იყვნენ ამლეტო ასაძე, თვითონ ჯემალ მახათაძე, იქ მელსი ქათამაძე იყო და ასე შემდეგ. ძალიან წეღამთქვირო შორსა გვიყვანს მათი ჩამოთვლა და მათ ატმოსფეროში გავიზარდე. შემდეგ წლები გავიდა, ალბათ საბჭოთა პერიოდის შემდეგ ძალიან გაუჭირდა ყველაფერს და 90-იან წლების შემდეგ ისე მოხდა, რომ საჭადრაკო კლუბი ზესტაფონში გაუქმდა, შენობა პრივატიზაციაზე დადგა და მწვრთნელებმა ინვენტარი გადაარჩინეს, იმით რომ სხვადასხვა სკოლებში გაკვეთილებს აძლევდნენ და იქ წაიღეს და წამოიღეს ბატონ სხვადასხვა სკოლებში, ნუ მეორე სკოლაში იყო ძირითადი შენახული. შემდეგ, როდესაც მე ეს გავიგე,
მაშინდელ გამგეობას მივმართე და მათი ინიციატივა იყო რომ დაგვეერსებინა საჭადრაკო ფედერაცია ზესტაფონის ხუთი თანამგზავრებით 2011 წელს დავაფუძნეთ საჭადრაკო ფედერაცია, მაგრამ დავაფუძნეთ მხოლოდ ქაღალდზე, ასე ვთქვათ, რესში, ისე რომ არავითარი ფინანსური მატერიალური დახმარება და რაც თავარია ბაზა არ ქონდა. შემდეგ ხელოვნების აკადემიაში ყოფილ პიონერთა სახლში გამოგვიყვეს ფლიგელი, რომელიც ნაწილობრივ მათი დახმარებით, ნაწილობრივ ჩემი ხარჯებით გავარემონტეთ და იქ სპორტსკოლის სექციად ჩამოყალიბდა საჭადრაკო სკოლა, სადაც საკმაოდ ინტენსიური მუშაობა გაჩაღდა ბავშვებთან. ბატონი გურამ თურქაძე და ბატონი რევაზ დათიაშვილი უდგნენ სათავეში ბავშვების მომზადებას და მეცადინეობას. უნდა აღინიშნოს, რომ ბატონი ჯემალ მახათაძე, რომელიც ახან ვახსენენ, მიეკუთვნება საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე გამოჩენილ სპორტსმენების რიგს. და ზესტაფონში თქვენ მე ვერ დამისახელებთ სპორტსმენს, რომელსაც ასეთი წარმატებები ჰქონოდა მსოფლიო მასშტაბით, როგორიც ბატონ ჯემალს ჰქონდა. ის იყო ედიუდისტთა ნაკრების წევრი, საჭადრაკო ედიუდისტთა ნაკრების წევრი და მსოფლიო ჩემპიონატების პრიზიორი. აგრეთვე მისი ედიუდები და ამოცანები მსოფლიო ფიდეს, მსოფლიო საჭადრაკო ორგანიზაციის ფიდეს ალბომში არის შეტანილი. მისი გარდაცვალების შემდეგ მისი ოცნება აუხდენელი დარჩა, რომ მას უნდოდა გამოეცა თავისი ნაწარმოებები ერთ წიგნად, რაც არ განხორციელდა მის სიცოცხლეში. და შემდეგ ბატონი დავით გურგენიძის, ეს არის ვიცე-პრეზიდენტი საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის და ეტიუდისტთა საჭადრაკო კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარე, მისი ხელშეწყობით მოხერხდა ის, რომ გავაკეთეთ ყველა მისი ეტიუდისა და ამოცანის თავმოყრა და ერთ ლამაზ წიგნში მისი გამოცემა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სახსრებთან იყო დაკავშირებული, მაგრამ მაშინდელი გამგებელი ბატონი ტარიელი თუთარაშვილი დამიდგა გვერდში და ყველანაირი დახმარება გამიწია იმისათვის, რომ ეს წიგნი გამოსულიყო, რომელიცაც ერთ-ერთ მას საჩუქრად უგესი მადლობა, დიდი პატივია ჩემს მემი და მაყურებელს ვაჩვენო ეს შესანიშნავი წიგნი და დარწმუნებული ვარ, რომ კიდე არაერთ პროექტს თქვენ წარმატებით განახორციელებთ. ბატონ თამაზ, მე მინდა გითხოთ, აი რა ტურნირებს ვატარებთ ახლა რაიონში, რითი ცხოვრობს აქაური ჭადრაკი? კი ბატონო, ამჟამად პანდემიის გამო, რა თქმა უნდა, გაჩერებულია საჭადრაკო ცხოვრება ზესტაფონში, მაგრამ მომავალში კი არა, ჩვენი ტურნირი, რომელიცაც ჰქვია ჯემალ მახათაძის სახელობის მემორიალი და იგი ყოველწლიურად ტარდება უკვე ხუთი წელია, რაც ვატარებ ამ ტურნირს, სადაც თავს იყრის საქართველოს მასშტაბით 200-მდე ყველა ასაკობრივი კატეგორიის ბავშვიც, დიდიც და მოზარდიც და სადაც გათვალისწინებულია ფულადი პრიზები, გათვალისწინებულია სიგელები და მედლები თავისი თასებით და ის სრულყოფილად ტარდება ეს ტურნირი. და ერთ-ერთ წარმატებულ ტურნირად ითვლება საქართველოში, რასაც აღნიშნავენ ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გია გიორგაძე და ყველა ის პიროვნება, რომელიც მოწვეული ყავს ხოლმე და მოწვეული ძალიან ხშირად ყავს ჩვენი საჭადრაკო ლეგენდები. ზესტაფონში იყო ქალბატონი მაია ჩიბურდანიძე, ქალბატონი ნანა იოსელიანი ძალიან ხშირად სტუმრობს ხოლმე, ასე ვთქვათ, გაგვიშინაურდა ყველა ტურნირზე, მათ კი არა, და შარშანდელ ტურნირზე მოსკოვში უნდა წასულიყო და რო გაიგო ჩემი პატიჟება, გადაცვალა ბილეთები, რომ აუცილებლად უნდა ჩამოვიდე ზესტაფონში. ძალიან უყვარს აქაურობა. ტარდება ეს, რაც შეეხება რესპუბლიკური საქართველოს მასშტაბით ტურნირს. ამას გარდა ტარდება სკოლების პირველობები
ტარდება სხვადასხვა საგობრივი კატეგორიაში. ამას გარდა ჩვენი ბავშვები იღებენ მონაწილეობას როგორც იმერეთის ჩემპიონატში, ისე საქართველოს ჩემპიონატში. არის გარკვეული შედეგებიც, მაგრამ არის უფრო რა თქმა უნდა უკმაყოფილოა და ამის მიზეზიც ის არის პირველ რიგში ის არის, რომ მშობლები არ არიან დაინტერესებული იმით, რომ ბავშვებმა იარონ ჭადრაძე. ეხლა რაშია საქმე? დღეს პრიორიტეტულია უნარებზე სიარული, ინგლისურზე სიარული, მუსიკაზე სიარული და მათ შორის რო ფანჯარა არჩევათ, მაშინ შემოვილიან ხოლმე. ამჟამად ჩვენს ბაზაზე, ჩვენი ფედერაციის ბაზაზე დაახლოებით 50-დან 100 ბავშვამდე მეცადინეობს. მაგრამ ეს მეცადინეობები ყოველთვის არის არა პერმანენტული. ესე იგი, რა თქმა უნდა, არიან პერსპექტიული ბავშვები, მაგრამ ჭადრაკს იცით, რომ ჭირდება აუცილებლად დიდი შრომა და დიდი დროის დათმობა. რა ვიცი, მომავალი ალბათ უკეთესი იქნება. ჩვენ აგვისტოში მორიგი ტურნირი გვაქვს დაგეგმილი, რომლის დაფინანსების საკითხიც ალბათ ისევე გადაწყდება როგორც წინა ტურნირები. ყოველთვის ჩემს კისერზე გადადის ხოლმე, იმიტომ რომ გამგეობიდან შეპირებებია, შემდეგ დაფინანსება უკვე აღარ არის. ანუ თამას, მე მინდა კითხოთ იმ ზესტაფონელ მოჭადრაკეების შესახებ, რომლებიც დღესაც თქვათ ხუაყავს ისეთები, ვინც აებნა შეიძლება ნაკრებში ან ახალგაზრდულში ან ჭაბუკთა ან უკაკუნებს კარზე და მალე იქ უნდა მოხდეს ან ეროვნულ ნაკრებში. ალბათ კი უკაკუნებდა, ასეთი ჩვენ ხატია მახათაძე ყავდა, ყავს, მაგრამ ამ ბოლო დროს ძალიან დათმო. არ ვიცი ისი მიზეზით, ეგ ალბათ მათ მწვრთნელებს უნდა კითხოთ. ამას გარდა ყავს მთელი რიგი წარმატებული მოჭადრაკეები, რომლებიც ახლა უკვე აქტიურ ჭადრაკს არ ეწევიან. ბატონ გიორგი ძილაშვილი, ძმები გახნიაშვილები, ბატონ გიორგი ჯანდურიძეც აგერ ხშირად დადის ხოლმე ტურნირებზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პერსპექტივა არის. მომავალში ძალიან პერსპექტიული ბავშვები ყავს. მინდა დავასახელო დემეტრე ჩუბინიძე, ჩვენი სახელოვანი ექიმის, არჩილ ჩუბინიძის ვაჟი და ავთო ჩუბინიძის შვილიშვილი, რომელსაც ალბათ ჭირდება უფრო მეტი ყურადღება და უფრო კვალიფიციური მწვრთნელები, რომ მან შედეგი აჩვენოს. რა თქმა უნდა, კვალიფიციური მწვრთნელების ნაკლებობას განვიცდი, მაგრამ ეს მარტო ზესტაფონის ამჩვენი პრობლემა არ არის, ეს საერთოდ საქართველოს პრობლემა არის. ბაგანთავოს რამე და შეგეკითხოთ, აი იმ წვნელებზეც ვთქვათ, ვინც ამ ფერხულში არის ჩართული, ვინც ამზადებს ამ მომავალთაობას, რომ არავინ დაგჩეს კაცს მიღმა. ეხლა ჩვენ ზესტაფონის მაგალითზე აგერ ბადონ გიორგი ჯანდორიძე გვყავს და ბადონ რეზოდათიაშვილი, რომლებიც ხედავენ ბავშვებს და ყველა სკოლაში, სკოლების უმრავლესობაში უკვე არის დაწყებითი კლასებში ჭადრაკის გაკვეთილები. ეს ძალიან კარგია. ეს არის კასპაროვის პროექტი, ევროპის კასპაროვის პროექტი და აქტიურად დაინერგა საქართველოში, რომ ჭადრაკი ისწავლება სკოლებში და უკვე რამდენიმე ბაღშიდაც არის. მაგრამ თვითონ მე რო დავინტერესდი სკოლაში შევიდა ჭადრაკი და დავინტერესდი მაგ კვალიფიკაციით, თუ ვინ ასწავლის ჭადრაკს. ხო, აი მოვალეობი სკოლა იხდით. დაუძახე ყველას, ყველა სკოლას დაუძახე ეს ცენტრიდან, ყველა სკოლიდან დაუძახე იმ პიროვნებებს, ვინც ჭადრაკს ასწავლიდა. ჩამოვიყვანე ბატონი გია გიორგაძე საქართველოს პრეზიდენტი, შევახვედრე და გიამუთხრა. ერთადერთი რითაც მე გაგცინჯავთ, ეს არის სეანს ჩაგიტარე. და რამდენიმე საერთოდ უარი თქვა, იმიტომ რომ ხო არა, ძირითადად ასწავლიან ფიზკულტურის მასწავლებლები, ითავსებენ გაკვეთილებს და ერთმა ქალბატონმა მითხრა, რომ აი ინტერნეტით ახლა ვსწავლობ მე ჭადრაკსო და ნუ ახლა წარმოიდგინეთ რა სკოლაში რადონია. მაგრამ ის ბავშვები, რომლებიც თავს გამოიჩენენ სკოლაში, მეორე უკვე ჩვენ აქვს და ვცდილობთ, რომ ტურნირებზე მასიურად ჩავრთოთ. რაც შეეხება ტურნირებში მონაწილეობას, აქაც რა თქმა უნდა ფინანსურ პრობლემებს ვაწყდებით,
ბავშვების წაყვანა ტურნირზე ეს კარგულ ხარჯებთან არის ყოველთვის დაკავშირებული, რისი საშუალებაც ხშირად სპორტსკოლას არ აქვს და გამგეობიდან ისეთი დაფინანსება არ არის. რა თქმა უნდა, დაფინანსების პრობლემა არის. წეღან ვახსენე ჯემალ მახატაძის მემორიალი, რომელიც თავის პრიზებიან, ყველაფრიან ისტუმრების მიღებიან, სადღაც 7-8000 ლარი ჯდება, რომლის გამოყოფის საშუალებაც უკვე წლებია არ ხერხდება. თქვენი ხარჯებით ახერხებთ ამას. მაშინ, როდესაც წლის საჭადრაკო კალენდარი დგება, ეს ტურნირი შეტანილია ყოველთვის 11-12 აგვისტოს. ეს ტურნირი დაიწყეთ ჩვენ ჯემალ მახატაძის 80 წლისთავთან დაკავშირებით, რომელიც 12 აგვისტოს იყო დაბადებული. და მას მერე ყოველთვის ორდღიან ტურნირს ვატარებთ 11-12 აგვისტოს. მასშტაბი ნელ-ნელა გავაფართოვეთ და ეს რა თქმა უნდა ხარჯებთან იყო დაკავშირებული. Ну, გარკვეული ხარჯები ერთ თუ ორ ტურნირზე გამგეობამ სპონსორები გამომინახა, მაგრამ მერე ვეღარ ხერხდება და რა ვიცი ახლა სტუმარს რომ დაბადიჟებ, მეგონი მას პატივებაცა, ხო რა. ხო არა, წელს აუცილებლად იქნება ესა. აი, რა ვიცი, საერთოდ ამ პანდემიის გამო ტურნირები მიმოსვლით იქნება თუ არა. მაგრამ ჭადრაკს ის უპირატესობა აქვს, რომ ამჟამად გეტყვით მსოფლიოში იმდენი ტურნირი ტარდება, ონლაინ ტურნირები, რაშიდაც ჩართული არიან დაწყებული მსოფლიო ჩემპიონებიდან დამთავრებული უბრალო ნებისმიერი მოჭადრაკეებით. საქართველოს მასშტაბითაც ყოველდღე, თითქმის ყოველდღე ტარდება ტურნირები, სადაც ნებისმიერ სურვილსაც შეუძლია მონაწილეობა. ეს ინტერნეტი თამაშობენ. ინტერნეტით, რა თქმა უნდა, ონლაინ ტურნირები, მაგრამ ქართველი კაცის ბუნება ხომ ვიცით? ესე იგი, პირველივე ტურნირები როგორც კი დაიწყო და აი 5 ლარიც რო იყოს საპრიზო ფონდი, ყველა გამოიყენებს კომპიუტერს დასახმარებლად. ხო და ამიტომ ტარდება ელვისებურ ჭადრაკში ჩემპიონები, უბრალოდ ვერ მოასწრებს კომპიუტერის გამოყენება. ერთი ახსენება კომპიუტერის გამოყენებისთვის ამბევი მოუკვეთია, თქვა დახმარებისთვის რაღაც ნახო თანახმასე ითამაშო, ვინ გააკონტროლებს. ამიტომ ერთი ჩვენი გასარდავასახელე დუბაიში ჩვენი მონაწილე, რომელსაც ეხლა აღუდგა დისკვალიფიცირებული იყო, იმიტომ რომ გამოიჭირეს. Ну, ყოველ შემთხვევაში ამ წუთას აი გუშინ დამთავრდა მსოფლიო ელიტის ერთ-ერთი ტურნირი, რომელსაც თვითონ მაგნუს კარლსენი, მსოფლიო ჩემპიონი, პოულობს სპონსორებს და ასპონსორებს და წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი სადღაც $150,000 საპრიზო ფონდი, ეს ძალიან დიდია, ძალიან დიდია ონლაინ ტურნირისთვის, მაგრამ იქ ერთ რამეზეა გათვლილი, ნუ ზუმში ყველა მოწმდება კამერებით, რომ იქ კომპიუტერ ჩიტერობას ვეძახით, მაგრამ ხო ჩიტერობა არ ამი გააკეთოს და რა თქმა უნდა ყველა მონაწილეს კეთილსინდისიერებაზე ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული. Да, თუ ვინმეს რა თქმა უნდა შეამჩნევენ, არ უღირთ ერთ ტურნირში მონაწილეობა. ხო, მე ამ ხაზზე დისკვალიფიკაციაა და უნდა დაემშვიდობო საერთოდ ჯადრაკს. ხო, ну, ასეთი რამ არის და მე კიდევ გადმოვდივარ იმაზე, რომ აი ტურნირების ჩატარება რა თქმა უნდა ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე იქნება დამოკიდებული საქართველოსში. მე რა თქმა უნდა ვეცდები, რომ ისევ ისეთი მასშტაბით ჩავატარო, როგორც აი ესლები ავატარებ, როგორცაც ესლები ავატარებ მემორიალს. დიო. და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ ვალში ვართ, ჯემალ მახატაძის ვალში ვართ რაიონი. რომ აი ეს წიგნი, რომელსაც ქვია მახატაძის საჭადრაკო მელოდიები და რატო ქვია მელოდიები? იქ მოგესწენებათ, რომ ის იყო საჭადრაკო კომპოზიტორი. და საჭადრაკო კომპოზიცია, ეს არის ჭადრაკის პოეზია. თამაში, ეს არის პროზა. პროზა, ეს ხოლმე. აი, თქვენ თუ ჭადრაკის მოყვარული ხართ და ნახავთ მის აი მეტიუდებს, ეს არის ხელოვნების ნიმუში, რომელიც ну, რამეერად შეიძლება მოუვიდეს კაცს თავში, მე არ ვიცი. და ამიტომ მე სანამ შემეძლება, აუცილებლად ამ ტურნირის ტრადიციას ეს საფუჭი არ ჩა. ძალიან კარგი. ბაგონთან აუცილებლად უნდა გიკითხოთ, ეხლა ისე დროში ვწერთ, რომ ამას გვერდს ვერ აუცილებლად შეიძლება არის მშობელი და
ფიქრობს, რომ კი, მინდა ახლა ჭადრაკ შეყვანა, მაგრამ ვაიმე, რამდენი უნდა გადავიხადო, ეს ფინანსური ამბავი, როგორ არის, ხო არ არის იმხელა, რომ ვერ შეწუდეს თქვა. ეხლა გეტყვით, რომ ჩვენთან ფუნქციონირებს, როგორც გითხარით, სპორტსკოლის ჭადრაკის სექცია, სადაც აბსოლუტურად უფასოა ბავშვის მეცადინეობა. აბსოლუტურად უფასოა. ტურნირებზე წაყვანას რაც შეეხება, ისიც უფასოა, როდესაც ფინანსდება ეს მთლიანად ბიუჯეტიდან, ასე რომ დასაწყისი, მაგრამ აი სერიოზული ჭადრაკი მაინც დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ამ საჭადრაკო ლიტერატურის მოძიებას, ამ მწვრთნელების მოძიებას, მასთან ურთიერთობას, შემდეგ ტურნირებზე გამგზავრებას, ამას ყველაფერს სახსრები უნდა. რამდენი შემთხვევა იყო, რომ მოჭადრაკე ვერ წასულა ტურნირზე, იმიტომ რომ სახსრები არ ყოფილა, ან ვერ დაუფინანსებიათ. Ну, ამ ხრივ ჩვენ დიდ დახმარებას გვიწევს იმერეთის საჭადრაკო ფედერაცია, ბატონი ზაზალომინაძე, კლინიკა ელჯის დირექტორი გახლავთ. ის არის იმერეთის საჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი და ყოველხრივ ცდილობს, რომ დაგვეხმაროს. წვრთნელით იქნება, საჭადრაკო ინვენტარით იქნება, რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ 200 ადამიანის საჭადრაკო ინვენტარი მე არ გამაჩნია. მე რაც შევიძინე ჩემი სახსრებით, შეიძლება 20-კაციანი ტურნირი ჩავატარო. ყოველთვის მიგზავნის ერთი საჭადრაკო საათი, თანამედროვე საათი $100. წარმოიდგინეთ რა მასშტაბებზია ლაპარაკი. ჩვენ ჩვენი სახსრებით 10 საჭადრაკო საათი გვაქვს შეძენილი. ელექტრონულ საათზეა საუბარი და არა ძველებურ საათზე. ძველებური საათები კიდე შემოგვჭა. მაგრამ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ყურადღება არის საჭირო, როგორც გამგეობისგან, ისე დეპუტატისგან და ასე შემდეგ. რა, საერთოდ რაიონის ხელმძღვანელობამ მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს ჭადრაკს. ბევრს აი მასობრიობით რამე, რა თქმა ყოფილი ხართ. შეიძლება ეხლა ის გამოვიდეს პროფესიონალი მოჭადრაკე, მაგრამ აქ ახლა სხვა რამეა, თავად ალბათ რა შეიძლება ბევრი ბავშვი პარდეს მოჭადრაკეა. ჩვენი დევიზი არის, რომ ჭადრაკი გავხადოთ მასობრივი. ზუსტად მაგიტომაც ჭადრაკი შევიდა სკოლებში. ზუსტად მაგიტომაც ვიზიდავთ ბავშვებს სექციაში, რომ ეს არის ცხოვრების ჯანსაღი წესი. მე უხსნი ყველა მშობელს, საცალკე ვესაუბრები ხოლმე, რომ როდესაც ვთქვათ ტურნირზე გაგზავნა, არიქა იმას ვერ გააცნენს, სკოლას ვერ გააცნენს, უხსნი, რომ აი ჭადრაკში, ჭადრაკის სწავლით და მასში განვითარებით, გაცილებით უკეთესად აითვისებს ის იმ თქვენ მათემატიკას, იმ ისტორიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბავშვობაში ტურნირებზე დავდიოდი, ხანდახან მთელი თვე ვიყავი წასული, მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია იმისათვის, რომ ოქროს მედალი დამთავრებინა სკოლა, არ ქონია მაგის პრობლემა. მაგრამ მე იმას ვიტყვი, რომ ჭადრაკმა ხელი შემიწყო ჩემს ზოგად განვითარებაში. და იმასაც გეტყვით, რომ აი ჩემ პროფესიაშიდაც გათვლები ძალიან ხშირად საოპერაციო მაგიდასთან საჭიროა. და ეს ყველაფერი ჭადრაკის სწავლისგან შეიძლება მქონდეს. ეს უნარები ყველაფერი, წინას არ გათვლის ყველაფერი და აი არაარსებულის დანახვა და აბსტრაქციული აზროვნება, ეს აუცილებელია, ხო? რამდენიმე სულით ადრე ხედავს მოჭადრაკე რა მოხდება საჭადრაკო დაფაზე. ეს ხდება. ბალენთავას აუცილებლად მინდა გადავწვდე ცოტა გლობალურ თემას და აი ახლა საჭადრაკო ოლიმპიადებზე რა ისი მოლოდინი გვაქვს? ზოგადად ხო, როგორც ჭადრაკის მოყვარულს ექსპერტს, აი რას ჩვენი ქალები ყოველთვის ვიცით, რაც და ბიჭები კაცებს მოყვარულს. მე მოდი ასე დავიწყებ, მამაკაცებით დავიწყებ. აი ქართული მენტალიტეტი გვიშლის ხელს. უმწყინვალესი ნომერ პირველი საჭადრაკო დაფაქვს. ბადურ ჯობაოს სახელით უმწყინვალესი, რომელსაც მთელი მსოფლიო აღიარებს. მის პარტიებს მთელი მსოფლიო აღიარებს. ფურორი მოახდინა ბაქოს ოლიმპიადაზე. აი, გეტყვით, 4 მსოფლიო ჩემპიონს მოუგო, ყოფილი მსოფლიო ჩემპიონს მოუგო და თან მოგებას გააჩნია. პარტიები ითამაშა, ნუ რაღაც შეტანილია ყველგან და დღესდღეობით სასწავლებლად არის მისი პარტიები. მაგრამ ყველაზე მეტად ხელს უშლის არასტაბილურობა ახლა. პირადი ცხოვრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი გამაოცა ბათუმის ოლიმპიადაზე, ბაადურმა. ჯობა, დიახ. აი დახურვაზე გია შეხვდე გიორგაძეს და
მეტი ეს რა გვიქნა მეთქი რა რომ ესე იგი უსუსტესად ვითამაშა ბათუმის ოლიმპიადაზე უკეთეს შედეგს ველოდებოდით ვიდრე ბაქოში ხო მაგრამ ასეა სხვათაშორის შინაური კედლები ყოველთვის ცუდად მოქმედებს. ხო, ალბათ მეტი სტრესია მეტი. აი, ფეგურჩი ხო შინაური კედლები რას ახლა ჩვენ რუსიას ხვდებით და თუმცა იქაც ხანდახან ცოტა მაგნუს კარლსენი სანამ ჩემპიონი გახდებოდა სოფიო ჩემპიონობაზე შეხვდა მშვენად ანანს. და იცით რა ჩატარდა მატჩი სოფიო ჩემპიონატზე? ინდოეთში. ინდოეთში. ინდოეთში ჩატარდა ჩენაიში ხო ჩენაიში ჩატარდა მე მგონი და არ ვთქვამს იმას უღარი უმრათ ეთამაშა იმიტომ რომ შინაური კედლები ჭადრაგზე ძალიან ცუდად მოქმედებს აი შინაური ისა როდესაც წასული ხარ სხვაგან სხვაზე არაფერს აღარ ფიქრობ და იქ ახლობელია რაღაცა არის სახში და ძალიან ცუდად მოქმედებს ოჯადრაგეზე ხო სხვები ძალიან ბევრი აი ახალი თაობა წამოვიდა ბათუმის ოლიმპიადაზე მეორე მესამე ნაკრებმა უკეთესი ზოგადი არის უფრო დაბალი ადგილი დაიკავოს მაგრამ უფრო პერსპექტიული ბიჭები აი მშვენიერი პარტიებია აჩვენეს და ჩვენმა მეორე ნაკრებმა კინაღა მოუგო ამერიკის ნაკრებს რომელიც პირველ ნაკრებს პირველ ნაკრებზეა საუბარი ესე იგი წარმოვიდგინეთ ნაკამურა კარუანა და სო ეს არის პირველ ათეულის მოჯადრაგეები მსოფლიოში და აი ტოლსწორად ეთამაშნენ ტოლსწორად ეთამაშნენ ყოფილა შემთხვევები ჩვენს ფანცულაიას კარსენისთვის მოუგია ჭედლიშვილის ნაკამურასთვის მოუგია ასეთი შემთხვევები ძალიან ხშირია მაგრამ გვაკლია სტაბილურობა მამაკაცებში გვაკლია სტაბილურობა რაც შეეხება ქალებს ერთ-ერთი მსოფლიო ჩემპიონი ჩემი მუდმივი სტუმარია მახათაძის ოლიმპიადაზე მერი არაბიძეზე მაქვს საუბარი. ის პეკინის სოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებულია. ანუ სოფლიო ჩემპიონია უნდურში პეკინში და მას მერე პრიზიორი საჯადრაგო ოლიმპიადის ბათუმში. მაგიერა და დახურვაზე მაშინ როდესაც გადაცეს ოლიმპიური მედალი დაკიდეს მერის რო შევხვდი მიულოცე მოიხსნა დამკიდა და ერთად დავიდა ზანგაი. ძალიან კაი. ხო და აი პერსპექტივა ქალებში რა თქმა უნდა უფრო მეტია. ჩვენი უპირობო ლიდერია ნანა ზაგნიძე, რომელიც მსოფლიო ათეულში ტრიალებს ყოველთვის ამჟამად ხუთეულშია მე მგონი. და რა ვიცი, პერსპექტივა ისევ და ისევ მასობრიობაშია და ისევ და ისევ ალბათ უკეთეს დაფინანსებაში. მისთვისაც ძალიან იხსვის ჩვენი საჯადრაგო ფედერაცია. მოგეხსენებათ მათი სპონსორი იყო სოკარი. მე შარშან მე მგონი მიატოვა და წელს ისევ დაბრუნდა. და სოკარის მაგიერ გენერალური სპონსორობა ისრაელ LG-ს კლინიკა საზალომინაძის ეს ძალიან კარგია რომ მგონი მადლობის მეტი ხავს არა ხო ახლა მე უნდა მიმართო ფარმაცევტულ კომპანიებს რომლებიც ძალიან ინერტული არიან ხო აბა ამ ხელა აიერსი DSP და ასე შემდეგ რომლებიც ვიცი მათი შემოსავალი რომ არ უჭირთ მაგათ იმის რომ ჯადრაგი დააფინანსო სხვადასხვა ორგანიზაციების ზესტაფონში ძალიან მე პირადად შეიძლება არ მიმართავს და ფეროშენოდუთა ქარხნის დაფინანსების იმედი მაქვს მომავალში და ასე შემდეგ. ბაპაძის ფეგუთანს გაწყვეტილებთ. მე ვიცი ახლა რომ შეიძლება რაღაცა იქ მომავალ თანამშრომლების კუთხით შეიძლება ცოტა რთული იყოს ამაზე ლაპარაკი, თუმცა მე ჩემს სათქმელს ვიტყვი. ამ ქალაქში არის რამდენიმე სპორტის სახეობა, რომელიც აბსოლუტურად არის უყურადღებოდ მიტოვებული. მაგალითად ეს მარტო მოვაგებ ჩემსა. მაგალითად გაკეთა კალათბურთის გუნდი, რომელსაც ფაქტიურად თუ იქ რაღაც ერთერთი მას არანაირი ყურადღება არ ჰქონია. იგივე ფეგურს მეტი ყურადღება ჭირდება. იგივე იმიტომ რომ ჩვენ აი ეს სპორტს თუ აი ყველა ქალაქში ნახეთ რა ქალაქებს ყავთ გუნდები. იმ ქალაქების ნახევარი შემოსავალი არ უტოლდება ჩვენ შემო. ამ ხელა ქარხანა აქვს. როგორ გაიგო ყველაფერი ისე მიდის ჩვენ არაფერი უკან არ გვიბრუნდება კაცო. ჩვენ გვახჭობს ეს ქარხანა და ჩვენ იმას გვიშვება და თუ ეს რაღაცა 1% მაინც არ ხდება ჩვენ თუნდაც იმ კუთხით რომ ჯიბეში კი არავინ იდებს იმას. იგივე მოხმარდეს იმ ჯანსაღი ცხოვრების წესს, სპორტს, გუნდების გაკეთებას,
სხვადასხვა. მაგრამ ახ ნებაჭირდება, კეთილი ნებაჭირდება, იგივე ეს ხელმძღვანელობი ნაროშე რო ეტყვიანს არავინ ახლა ჩვენ ისეთ რეალობას ვცხოვრობთ, ხო ბავშვებს აღარ ავართ ამ სპორტში, ვიცით როგორ ხდება, თუ შენ არ უთხარი და არ დაიბარება, არ გააკეთებია და არ უთხარი, ეს კარგია და იცი რა მოდი ამას შენ გვერდს დამიდექი. ის არავინ არ თავის თავზე ხა სულ არ იცის და სულ არ აინტერესებს იმას სპორტი და ახენანაც ცოტა შეწუხება უნდა, მე ამას ფიქრობ შეწუხება, ანუ ისეთ მისაღებ ფაგლებს თორე ხა ბიზნეს რეკეტს აქ არავინ არ ლობირებს. თუმცა ეს სხვა თემაა. ბატონ თავაც, მე მინდა შეგეკითხოთ, აი იგივე ქართული ჭადრაკის თემატიკა რო გავაგზავნოთ და თვითონ ჩვენი რაიონისაც, აი რა საკიდან არის უპრიანი ბავშვის ჩართვა ჭადრაკში, როგორ თქვენი აზრი როგორია ამაზე? ჩემი აზრი ეს არის, რომ როცა თვითონ მოინდომებს. არის შემთხვევები, როდესაც ძალიან გვიან არის, აი სოფლიო ჩემპიონები არიან, რომლებიც ძალიან გვიან დაინტერესდნენ ჭადრაკით. არიან პიროვნები, რომლებიც 4 წლიდან თამაშობდნენ. დიო. ინდივიდუალური ვერ ვიტყვი, მაგრამ სასკოლო ასაკიდან უკვე ბავშვი ჭადრაკზე უნდა მიიყვანო. თუ დაინტერესებთ, რომ ბავშვი დაინტერესდეს სერიოზულად ჭადრაკით. ეხლა წლები საბუთ ჩვენ ერთი მოსწავლეთა და ყოფილი პიროვნებათა სასახლეზე ვთქვით, კიდე თუ არის სადმე თუ მარტო სკოლებში არის? სკოლებში გვაქვს. რამდენად ვიცი, ანაბასისშია, აი ქეთ საღარიაში რო გაიხსნა რა ქვია იმ სკოლას. ვაა, კერძო სკოლა დიახ. ხო და სხვადასხვა სკოლებში არის საჭადრაკო გაკვეთილები ტარდება. ახლა რა შეეხება აი რაიონის დაფინანსებას, მე სხვა რაიონების მაგალითს მოგიყვანთ. აი ტყიბულში ყოველთვის ტარდება ტურნირი, გაცილებით დიდი მასშტაბით, ერთკვირიანი ტურნირი ტარდება, კრიზებით, იმით, ამით, ყველაფრით. ამას გარდა ყოველთვის აგზავნიან ბავშვებს დიდი რაოდენობით ყველგან და ყავთ კიდეც ჩემპიონები. ა რაღა შორცავიდეთ, თერჯოლა ჯობია გაცილებით, იმით რომ ბავშვებსაც ხშირად აგზავნიან და შედეგებიც აქვთ. სამტრედიას ძალიან დიდი პოტენციალი გააჩნია, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულად მუშაობენ იქ მწვრთნელები და ადგილობრივი ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გოგაძე ძიგური. ერთხელ როცა ვიყავი მათთან ტურნირზე ჩასული, ესე უთხარი, რომ ან ვიღაცა უნდა მყავდეს გამგეობაში, რომ ესე დამაფინანსონ, როგორც შენ გაფინანსებენ, იმიტომ რომ მე ყოველთვის ჩემს სახსრებით ვატარებ. ან და მე თვითონ უნდა გავიდე გამგეობაში, თქოდა. თქვენ ვინ ყავთ, თქოდა. მე ვარ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეო, მაგრამ ეს დიდი ჭიდაობა მჭირდება იმისათვის, რომ ფინანსება მოვიდეს. რა თქმა უნდა, სირთულეები არის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ სირთულეები, რა თქმა უნდა, არის. ქალაქში ჩემპიონია. ნება თუ იქნება. წინა ესა მემორიალზე იყვნენ დღევანდელი გამგებელი მოადგილეები მოსული ტურნირზე, მიესალმენ ბავშვებს ყველაფერი და დახმარება შეგვიდენ და ნახოთ რა იქნება. ეს ძალიან კარგია. ძალიან კარგია და უბრალოდ მე მარტო ჩემ ხრიდან ვიტყვი რა, რომ სპორტი ცოტა ვიღაც რაღაც შეიძლება ისე მოეჩვენოს, რომ აი რა და რაღაცა გამკიდური ამ ცხოვრების და შეიძლება ბოლოს წინა ან ბოლო არა, მეგობრებო, არა, არ არის ეს ასე და თუ ჩვენ გვინდა რომ ჯანსაღი თაობა ყავდეს, აუცილებლად უნდა ქონდეს პროფესიონალური სპორტი, არა მარტო მასობრივი, პროფესიონალური სპორტი და ეხა მე ქალაქებს ყავს ხო ყველა ქალა ნახეთ რა და მე ძალიან მოხარული ვიქნები თუ გვიყურებენ ამ წუთში ზესტაფონის უფრო ბე სპორტ სკოლაზე არა მაქვს ამ წუთში, იმიტომ რომ სპორტ სკოლა თავის საქმეს არ ასწვის აკეთებს. თვითონ ქალაქის სპორტის ხელმძღვანელები თუ გვიყურებენ, ძალიან სიამოვნებით დავჯდებოდი მათთან პირდაპირ ეთერში და კითხვებს დაუსვამდი. იგივე ეს კითხვები იქნებოდა პრინციპიდან გამომდინარე, რომ მოყვარეს უნდა უძრახო პირში. და სარკე უნდა მიუტანო და ზუსტად მეც ვისურვებდი, რომ უკეთეს იყო უფრო გამოჯანსაღებულიყო ჩვენთან სპორტული ცხოვრება ზოგადად. უფრო აი მე ხარდაჭერას გულისხმობ ზემოდან რა, აი გამგეობიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მერიდან. რის საშუალებაც არის და რასაც არ გძალავს კანონი. მე ასე მგონია, რომ ის თანხები, რაც გამოყოფილი იყო სპორტისტვის, ფაქტიურად არ დახარჯულა. რატომ? იმიტომ რომ არც ერთ სპორტის სახეობაში მსოფლიო მეტყვი რესპუბლიკურ ჩემპიონატები არ ჩატარებულა. არც ჭიდაობაზე წასულან, არც ესე იგი გამოდის, რომ ეს სახსრები გამოუყენებელია, ხო? ო და აი ბატონგია, ვეტერანების ტურნირები თუ გვაქვს რაღაცა, ხო ბევრი ხო და ანუ ვეტერანები და ეხა ეს ხალხი, ხო, ეხლა რა შეეხება ვეტერანებს, ჩვენ როდესაც დავაფუძნეთ 80 წლის ხალხი გვყავდა
რომლებიც დადიოდნენ ძალიან ინტენსიურად ჩვენთან და თამაშობდნენ. მე ბატონი ჰამლეტო ასაძე კიდევ ერთხელ უნდა ვახსენო. დიახ. რომელიც ამჟამად ავატარის სახლიდან არ გამოდის. მაგრამ ის იყო ჩემთვის მისაბაძი ყოველთვის. ზესტაფონელი. ზესტაფონელი ფეროსში ცეხის უფროსი იყო, სამქროს უფროსი იყო და თანამდებობებზე იყო ყოველთვის. წინვალები რომნება. აი ისიც მახსენდება რომ მე როდესაც მე7 თუ მე8 კლასში ვიყავი და რაიონის ჩემპიონატზე რაღაც წინვალე პარტია გათამაშდა და გამიღიმა ბედმა და მოვიგე. მეორე დღეს ბატონმა ჯემალ მახათაძე იმ პარტიისგან ეტიუდი გააკეთა, იმიტომ რომ ესეთი ასოთვისაც რამხელა მოტივაცია გონიურული რაღაც შეჭირვები იყო და აი ასეთი პიროვნებები იყრიდნენ ჩვენთან თავს და ყოველთვის ვდილობდით, მაგრამ ჩემთვის უპრიანი ის არის რომ ის ვეტერანი ახალგაზრდასთან დაჯდეს და ითამაშოს. აქ ასაკობრივი შეზღუდვა რაიონის ჩემპიონატში არ არსებობს. ამას გარდა ჩვენ ბატონ ნიკოლოზ გავაშელაშვილი გვყავს, ისიც ედიუდისტი. აი მისის მინდოდა წამომეღო, მან შეადგინა ედიუდები ქართული ანბანის მიხედვით. ანუ დაფაზე დგას ფიგურები ჯერ ა ფაზება, ბ და ასე შემდეგ და ფიზიკსაც გადმოგცემთ. ეს იგი ესე იგი დიდი აღფრთოვანებით მიიღეს თბილისში საჯანდრაგო ფედერაციაში. ბატონ ნიკოლოზ გავაშელაშვილი ახლა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ გამოდის გარეთ და ასე შემდეგ, რა ვიცი. ვეტერანებს შეძლების დაგვარად ვაქცევთ ყურადღებას, მაგრამ პირველი მათი ის არის ჯანდრაგის თამაში. რა თქმა უნდა. ხო. ბატონ თამას, ფაქტია რომ ყველა სპორტს ჭირდება დიდი შრომა. ახლა თქვა ჩვენ რომ ჯანდრაგი ცოტა განსხვავებული სპორტია, შეიძლება ფიზიკური დატვირთვა არ გვაქვს იმხელა, მაგრამ აი რეჟიმი როგორ არის ზოგადად მოჭადრაკს? მე ვფიქრობ რომ გონებრივი მუშაობით ის არ ჩამოვარდება არც ერთ ფიზიკურ დატვირთვას სხვა სპორტებში. გონებრივი შრომა არის უდიდესი, რა თქმა უნდა. ფიზიკური მომზადებაც დიდი ესაჭიროება მოჭადრაკეს. დღესდღეობით მაშინ როდესაც უკვე კომპიუტერი გასწავლის, კომპიუტერში არის უზღვავი ინფორმაცია დღეს. აი თუ გნებავთ ახლა ფინანსებზე ჩამოვარდა საუბარი, ძალიან დიდი ფული ჭირდება თანამედროვე პროგრამების შეძენას. თანამედროვე პროგრამების შეძენას, რომელიც საჯანდრაგო კომპიუტერებში არის ჩადებული. ყველაზე მაღალი დონეები ვითარდება და ვითარდება. წარმოიდგინეთ, კომპიუტერებს შორის სოფლიო ჩემპიონატები ტარდება და მათ შორის გამარჯვებული ესე იგი სტოკფიში ამჟამად გამარჯვებული, მაგრამ ფურორი მოახდინა, რახან ჩამოვარდა სიტყვა გეტყვით, ალფა ზერო. ეს ალფა ზერო არის კომპიუტერი, რომელიც სრულიად სხვა ნეირონულ, ეგრეთ წოდებულ ნეირონულ აზროვნებაზე არის აგებული. და ამ კომპიუტერს, რომელიც სხვა მიზნისთვის შეიქმნა და არა ჭადრაკისთვის, ასწავლეს ჭადრაკი 1 საათში და შეახვედრეს სტოკფიშს, ანუ სოფლიო ჩემპიონატს. ნუ ახლა რა თქმა უნდა ის წამის 1000-ში მილიონობით სლასფლის და 100 პარტია ითამაშეს და შედეგი წარმოიდგინეთ 1 საათში ნასწავლები ჭადრაკით ალფა ზერო 79-21 მოუგო, ისე რომ არც ერთი პარტია არ წაუგია სოფლიო ჩემპიონს კომპიუტერებში. და აი ასეთ პროგრამებს თან წვდომა, რა თქმა უნდა, სახსრებთან არის დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ამის გარეშე ალბათ. და პროფესიონალიზმი დღესდღეობით მაგრამ მიუხედავთ ამისა, წვნელი აუცილებელია, წვნელი საჭიროა. აი თუ გნებავთ იგივე მაგნუს კარლსენს, ყავს თავისი შტაბი, რომელიც დიდოსტატებისგან შეზდება. ისე დიდოსტატებისგან, რომლებსაც გარკვეულ პერიოდში თვითონ აქვს პრეტენზია მსოფლიო ჩემპიონობას. აჰა. და წარმოიდგინეთ, ეს ახლა რამხელა დაფინანსებს. ბატონ თამას, თქვენ ახლა ამ რაიონში, ამ ქალაქში ყველასთვის ცნობილი საყვარელი ექიმი ბზანდებით. როგორ ახერხებთ აი ამ ორი გზის შერწყმას? რა ვიცი, ახერხებ, ახლა ყოფილი შემთხვევა მაგალითად შარშან დაჯილდოებაზე დარეგეს რომ ავარია შემოვიდა ჯეო ჰოსპიტალში, მაშინ დავაგდე მედალი, სხვას გადავულოცე, გავიკეცი ეხოსკოპიაზე. ყოფილი ასეთ შემთხვევები კი. მიმიტოვებია ტურნირი და ნუ რა ქნა, როგორც ვახერხებ. შეიძლება
მეცუნავაკეთებდა, ნამდვილად მეცუნავაკეთებდა, მაგრამ რასაც მეუყურებს, რაც შეიძლება იმას. გირობის თოლფასი კი არის ისა, ყველაფერი რასაც თავსაბავ. აა ბარონ თამაზ, მე მინდა ბადლობა მოგახსენოთ დღეს ჩვენ გადაცემაში სტუმრობისთვის. მე ვფიქრობ, რომ რაღაც დონეზე მაინც ოდნავ შევავსეთ ის საინფორმაციო ვაკუუმი, რაც ახლავს თქვათ ამ პანდემიას ზოგადად და იგივე ამ ჭადრაკის სფეროში და მე იმეც გამოთქვამ, რომ კიდევ არაერთხელ შეხვდებით ერთმანეთს, მთავარი ალენტი გაჭრილია და გელოდებით სულში ამონებით ჩემს გადაცემაში ერთ სიამონებაა თქვენთან. დიდი მადლობა თქვენ ტელევიზიას, დიდი მადლობა თქვენს დირექტორს, რომელსაც ძალიან უყვარს ჭადრაკი, ბადონ ანდროს, რომელსაც ბავშვობაში ხშირად შეხვედრი ვარ და გვითამაშია. ბადონი ანდრო, საქართველოს კორპორატიულ ჩემპიონატზე ცდილობს, რომ მარტო თავისი გუნდით გამოვიდეს და ითამაშეს კიდეც შარშან კორპორატიულ ჩემპიონატზე, შეხვდით ერთმანეთს. მე ჯეოგოსპიტალის გუნდს ვაკეთებ ხოლმე საქართველოს კორპორატიულ ჩემპიონატში, რომელიც დიდი ფურორით ტარდება ხოლმე თბილისში და მინდა ჩემს საყვარელ ანდრიუშას ასე მიმართავ. დიდი მადლობა მოახსენო იმისთვის, რასაც ისაკეთებს ჭადრაკის და საერთოდ სპორტის პოპულარიზაციისთვის. უღებეს მადლობა თქვენ. ითამაშეთ ჭადრაკი.